Radio Jeepa, autrement c'est à droite d'Assa. Vives Almebi, Jeepas Radio Smenelebs, Virulikshi, Minda, Agunishnorum, Kadasarevi, Muzica romelit ჩვენ მუდმივად გვაქვს, ასევე ვცდილობთ რომ კარგი გადაცემები გქონდეს და იმედი მაქვს რომ დღევანდელი გადაცემის დებიუტი, რომელსაც ჰქვია ცხელი თემები გიორგი აბაშვილთან ერთად, ასევე იქნება საინტერესო ჩვენი მსმენელისთვის. Როგორც ჰქვია, აღნიშნე დებიუტია, პირველი გადაცემა და ამის შემდგომ გვექნება ჩვენ გადაცემა ყოველ პარასკევს საღამოს 7 საათზე. Da, vestebit ar იყოს მოსაწყენი და იყოს მაქსიმალურად დინამიური. Დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარია ბატონი მიხეილ ჭკუასელი, გურიელის გენერალური დირექტორი. Დებიუტის სტუმრობა ალბათ რთულია, თუმცა ჩემთვის ძალიან კომფორტულია მასთან ერთად დღეს ეთერში ყოფნა, მაგრამ ვნახოთ, არასოდეს იქნება შეთანხმებული კითხვები, შესაბამისად არც დღეს გვაქვს შეთანხმებული კითხვები და გადავალ პირდაპირ ცხელ თემაზე. Ცხელი თემა არის COVID-ი. Და მოდი დავიწყებ, გამარჯობა და გილოცავ ამ გადაცემას და დიდი მადლობა რომ მომიწვიე და ვარ პირველი სტუმარი. Ასე ფეხბედნიერი ყოფილიყო ეს დასაწყისი. Რაც შეეხება იმას, რომ არ არის შეთანხმებული, მე ვადასტურებ, კითხვები შეთანხმებული არ არის ნამდვილად. Ოღონდ იმის მიხედვით მე როგორ გიპასუხებ, ამაზე მე მსმენელი თვითონ დასკვნას გაკეთებს. Რამდენად ცხელი კითხვა გექნება და რამდენად რთულად უპასუხებ, იმის მიხედვით ესე იგი. Კი ბატონო, ამისთვის სხვათაშორის მომზადებული მაქვს გარკვეული ასე ვთქვათ ჩასაწერი საშუალებები, რომ კითხვა შემოვატრიალო და რამე რომარ გამომჩეს. დათვალ. Მიშა, კიდევ ერთხელ მადლობა და პირველი, ეკონომიკა ნანდრევად ხოლ გაიხსნა? Არა. Რატო? Იმიტომ რომ უკვე აპრილმა გვაჩვენა რომ მინუს 16.6% იყო და ეს კიდევ უფრო გაღრმავდებოდა. Იმ დღეს ვაკეთებდით რაღაც გარკვეულ განგარიშებებს, მე უფრო ოპტიმისტური ვიყავი მაისთან მიმართებაში, რომ შესაძლოა მინუსი ყოფილიყო ერთი ნიშნა, მაგრამ ჩემი აზრით ორი ნიშნა მინუს მაისი მაინც შეინარჩუნებს და ეხლა ძალიან მნიშვნელოვანი და მთავარი არის რომ ივნისში ეს მინუსი დავიდეს ერთი ნიშნა მინუსზე, რომ მეორე კვარტალი იყოს ყველაზე ცუდი და ამის შემდეგ გამოსწორება დავიწყოთ. Ამიტომ თუ არ გახსნილა გვიან, გაიხსნა დროულად, აქ არის ერთი მთავარი რამე. კარგი, ადრე ხოლმე უნდა გახსნილა, ესეც უნდა დავაზუსტოთ. Არა, დროულად გაიხსნა. დროულად, თანმიმდევრულად, სწორად. Თუ გახსოვს, ჩვენ გავიარეთ კიდევაც ჩვენ ეს საკითხი, საბოლოოდ ეკონომიკა უნდა გახსნილიყო 16 ივლისს და ჩვენ მივიღეთ ის, რომ ივნისი არ არის დღეს დასრულებული, 15 ივნისს საბოლოო ჯამში მთელი ეკონომიკა არის გახსნილი, გარდა რამოდენიმე მიმართულებისა, რომელიც არ არის ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი არის იმ ადამიანებისთვის, ვინც იმ ბიზნესით არიან დაკავებული, მაგრამ ეკონომიკური ნაწილისთვის იმდენად მნიშვნელოვანი არ არის. Მე ვფიქრობ, რომ ყველა თავი რამ რაც უნდა გავაკეთოთ ახლა ჩვენ. ჩვენი პასუხისგებლობაზეა ახლა თავიდან ბოლომდე ყველაფერი. Როგორ შევასრულებთ რეკომენდაციებს, რამდენად მოფრთხილებული ვიქნებით და რამდენად ასე ვთქვათ მივაქცევთ ამას ყველაფერს ყურადღებას. Თუ ჩვენ ამას ყურადღებას არ მივაქცევთ, მაშინ ეპიდემიოლოგიური თვალსაზრისით ეს იქნება შედარებით უფრო უარყოფითი პასუხი რა. Მაგრამ თუ ჩვენ ამას მთელი გულისყურით მოვეკიდებით ისე როგორც ასე ვთქვათ, როცა პირველად გამოჩნდა საფრთხე და შიშ დიდი თვალები ქონდა, ეხლა ცოტა დაუპატარავდა ამ შიშს. თვალები მე რასაც ვატყობ ჩვენზე, თვითონ ჩვენ ძალიან როგორ ძალიან. Რიგ შემთხვევაში ძალიან. Ამიტომ ოღონდ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ვიღაცამ რაღაცა გვიგრძალოს. Არა, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ უფრო მეტად წინ დახედულები უნდა ვიყოთ. ერთი რაც აუცილებლად მინდა აღნიშნოს, სულ საუბრობდი ბევრჯერ და მე და შენ გვისაუბრიან და აღნიშნავდი აპრილს როგორც ერთგვარ განსაკუთრებით ყველაზე ცუდ თვეს, ყველაზე ცუდ თვეს. ეს პროგნოზი ახდა თავიდან ბოლომდე, შეიძლება ასე ითქვას. Თუ ხარ დაკურებული რეგიონის ქვეყნებში, ამ ხრივ რა მდგომარეობა იყო, თუ გაქვს ეს გავლენა? ამა მიცი როგორ არის, კი ბატონო, ყველა ცუდ მდგომარეობა თვეზე თუ ვიანგარიშებთ რუსეთში იყო დაცემის თვალსაზრისით.
მაგრამ არის ქვეყნები, რომლებიც თავის რავის ზოგადად რეგიონში თუ საქმე ცუდად არის, ჩვენზედაც ცუდად აისახება, ამიტომ ჯობს რომ ყველა თავის თავი გამოასწოროს თავიდან ბოლომდე. ეს შინაგანი რევანშის თუ კი ბატონო, მოყვები განცხობაზე მოყვები. ჩემი აზრით ხო და არ არის ინფორმაცია, ყოველთვიური ინფორმაცია არ აქვს სამწუხაროდ, იმიტომ რომ რიგ ქვეყნებში ამის ოფიციალური სტატისტიკის გამოქვეყნება ხდება კვარტალურად. მაგრამ ეს ინფორმაცია დიდი ალბათობით ყოველ შემთხვევაში ჩვენ გვექნება სალღაც ივლისის ბოლოს და ძალიან საინტერესო და კარგი იქნება შედარება მაგ კუთხით. მაინც პროგნოზი როგორია? დაიკეტება თუ არა კიდევ ცალკეული დარგები, იმიტომ რომ გარკვეული თითქოს და მინიშნებებივით იყო მე რასაც ვუსმენ, რასაც ვეცნობ. ამ ხელ ზოგადად პროგნოზი უმადური საქმეა ნებისმიერ შემთხვევაში. დღევანდელ სიტუაციაში არამარტო უმადური, არამედ უპასუხისგებლო საქმეა ჩემი აზრით, იმიტომ რომ ასეთი მდგომარეობა მსოფლიოში მე არ მახსოვს, როდესაც იყოს ასეთი გაურკვევლობა. არამარტო ექსპერტების რაოდენობრივ ნაწილში, არამედ თვითონ შეფასებების კუთხით არის ყველა იძახის, რომ თუ მოხდება ეს, ანუ არ არსებობს ისეთი საკითხი, რომელზედაც ეს მრავალჯერადი თუ ზეგავლენას არ ახდენდეს. და თან ეს არ არის ზეგავლენა, რომელიც გამოისახება ამდენი მცირედი პროცენტით ცვლილებით და იმდენი მცირედი პროცენტით ცვლილებით. აქ საუბარია შეიძლება იყოს დაუშვათ 4%-იანი ცვლილებიდან დაწყებული, რომელიც ეხება სიტყვას ქვეყნის მაკროეკონომიკას. ისე შეიძლება საუბარი იყოს ზოგიერთი ბიზნესის საერთოდ გაჩერებაზე, ხო? ეხლა თუ ვის წარმოედგინა, ნებისმიერ შემთხვევაში, აი თებერვალ იანვრის ბოლოს ჩვენ უკვე ვიცოდით, რომ სოფლიოში იყო ძალიან დიდი ვირუსი, ველოდებოდით, რომ პანდემიას გამოაცხადებდნენ. მთავრობის ხდომა იყო ჩანიშნული, მთავრობამ შექმნა საკოორდინაციო საბჭო, სხვა შორის საქართველოს მაგრევ არის ალბათ, მე ვფიქრობ, ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი გამონაკლისი, იმიტომ რომ შემთხვევა არ ქონია დაფიქსირებული და შემთხვევამდე ერთი თვით ადრე ჩვენ საკოორდინაციო კომისია ქონდა უკვე და უკვე ღონისძიებებს გეგმავდით. იანვრის ბოლოსაც კი შენ ვერ იტყოდი იმას, რომ აპრილში სასტუმროები, მთელი სასტუმროები, რესტორნები, კაფეები ღია დახურული არ აქვს მნიშვნელობა, იქნებოდა დაკეტილი. არა, გულწრფელად გეტყვი, მეც მაგნატელში მოყვები, იმიტომ რომ მე თუნდაც ვეპატიჟებოდი ჩემ უცხოელ მეგობრებს, რომ ჩამოდით საქართველოში, მეთქი აქ ყველაფერი კარგად არის, თქო და ანუ ეხა ხო და დღეს იმაზე საუბარი, ეხა გუშინ წინ მოვისმინე, რომ იქნება მეორე ტალღა. სოფლიოში დღეს მოწავიკითხე, რომ არანაირი პანდემია არ არსებობს და ჯანმრთელ ადამიანს არაფერი არ ჭირდება. იმდენად დიდი გაურკვევლობაა, თუნდაც ჯანდაცვის კუთხითაც კი, ანუ მე რას ვამბობ, არ ვიცით ეს ავადმყოფობა, არ ვიცით ეს ვირუსი რა ხდება, როგორ უნდა შეიცვალოს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ისეთი ფრთხილი პროგნოზი და აი ყოველდღიური დაკვირვება ჩვენ გვაძლევს საშუალებას, რომ რაღაცნაირად ფონს გავიდეთ. მაინც რომ ასე ვთქვათ, ჩვენი დაკვირვება როგორი იქნებოდა? გარკვეულ ნაწილში ჩვენ არაერთხელ გქონია საუბრები, რომ რაღაც შეიძლება გაკეთებულიყო, შეიძლება უკეთ, შეიძლება დროზე რაღაც გარკვეულ დარგებთან მიმართებაში. გაქვს რამე მოსაზრება, რომ რაღაცა შეიძლება გაკეთებულიყო უკეთ, სწრაფად, ან უფრო ნელა, ვთქვათ, როგორც ბიზნესის დახურვა გახსნის ნაწილში, ანუ გულისხმობ მაგალითად იგივე, რომ ონლაინ მოცემულ სიტუაციას ჩემი აზრით მოდი ესე ვიმსჯელოთ რა. ჩვენ შეიძლება ასეთ შეფასება გავაკეთოთ ეგრეთ წოდებულ პოსტკრისულ გეგმაზე, რომელიც უნდა იყოს 21 წლის და 22 და 23 წლის გეგმასთან დაკავშირებით. დღევანდელ სიტუაციაში ყველა ქვეყანამ აირჩია ის გზა, რომელიც მან აირჩია. და მე მაპატიეთ და არცერთ ქვეყანაში, არცერთ მთავრობას, არცერთ მინისტრს და არცერთ რაღაცა კომისიის თავმჯდომარეს არ შეეძლო ეთქვა იანვრის ბოლოს ის რანაბიჯს გადადგამდა მარტის 12-ში ან მარტის 16-ში ან აპრილის 20-ში და ასე შემდეგ. მე ძალიან კარგად მახსოვს პერიოდი, ჩვენ გამოაცხადეთ საგანგებო მდგომარეობა 21 მარტს. დაახლოებით 7 მარტიდან გაისმა ხმები საქართველოში და მე მგონი უნიკალური შემთხვევა ჰქონდა, როდესაც მოქალაქეები ითხოვდნენ საგანგებო მდგომარეობის გამოცხადებას და მთავრობა გამოდიოდა და იძახდა, რომ არ შეიძლება ამის გაკეთება, იმიტომ რომ ეს ეკონომიკაზე ზემოქმედებს და რეკომენდაციას გაძლევთ, რომ ეს გააკეთოთ. მაგრამ როდესაც რეკომენდაციების მოცემა აღარ გაამართლა და მე ჩვენ თვითონაც არ დავემორჩილეთ ამ რეკომენდაციებს, მე უკვე იქნა შემოღებული საგანგებო მდგომარეობა. მე იყო უკვე მეორე. გააუქმეთ საგანგებო მდგომარეობა, გააუქმეთ
და რეალურად მაშინ გაუქმდა, როცა ის უნდა გაუქმებულიყო, ხო? ეხლა შემდეგ იყო საუბარი იმაზე, ვიცით რა, აი ჩვენ რაღაცა დრაკონულ კანონს ვიღებთ, იმიტომ რომ არ შეიძლება კონსტიტუციურ უფლებებს ლახავდა რაღაცა, რომ გაუარესდეს მდგომარეობა, რაღაცა ბერკეტები მთავრობა გამოიყენოს. ამიტომ დღეს შეფასება იმისი, რომ ჩვენ რაღაცა გლობალურად განვითარების თვალსაზრისით და რაღაცა რამე შეცდომები დაუშვით, ეს არის ნაადრევი. თუმცა ამის შეფასება იქნება შესაძლებელი და რაც შეეხება ნაბიჯებს, რომელიც გადავდგით ჩვენ ეპიდემიის ერთი ბიზნესი დარჩენილიყო ონლაინ, ასე ვთქვათ, მეტი ბიზნესი დარჩენილიყო ონლაინ. ამ დეტალებში თუ ჩავალთ, მე მაგალითად მიმაჩნია, რომ არც ერთი ონლაინ ბიზნესი გაჩერებული არ უნდა ყოფილიყო. არც ერთი. მე მიმაჩნია, რომ სურსათის მაღაზიებთან ერთად ყველა ის მაღაზია, რომელიც პირველადი მოთხოვნილების საგნებს უკავშირდებოდა და უკავშირდებოდა ეგრეთ ქიმიურ საშუალებებს და ყველა უნდა ყოფილიყო გახსნილი. რა თქმა უნდა, ძალიან მკაცრი იმითი რეგლამენტებით რაც უნდა გაკეთებულიყო, მაგრამ უნდა გახსნილიყო და უნდა ყოფილიყო ეს. კიდევ უფრო მეტი ონლაინ შესაძლებლობები უნდა ქონოდა ქვეყანას. ეხა მაგალითად დღეს რაღაც სერვისების მიღება მინდოდა, ხო, იგი სანოტარო ბიუროში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ძალიან რთული მისაღებია ეს სერვისები. რა პირდაპირ გეტყვი, იმიტომ რომ დიდი რიგი დგას გარეთ, ორკაძე მომახსოვს, რომ ერთი ტექნიკის შეძენა გინდოდა, ერთი ტექნიკური საშუალების შეძენა გინდოდა. ხო, ჩვენს შეძენა მინდოდა და ვერ შევიძინე. წერი საკრეჭი მანქანის შეძენა მინდოდა და ვერ შევიძინე და ორი თვის განმავლობაში ვიღებ წერ გაუკრეჭავდა. რატო რა ეს რატო არ შეიძლება? ამას ვერ მიხვდი. ანუ თუ მოდი ხე თუ ესე დეტალებს დავწულებანდები ტექნიკურ მილიონამეს ვიტყვი, რომელიც რატო არ შეიძლება და ვერ ხვდებოდი. მაგრამ თუ გლობალურად შევხედავთ, მოდი ხე რა იყო ამოცანა, რომ ეპიდემიოლოგიური სიტუაცია დაქონდებოდა კონტროლს, რომ ჯანდაცვის სისტემა არ გადატვირთულიყო, რომ კოლაფსი არ მომხდარიყო, რის მაგალითებსაც ეხლა ვხედავთ, სხვა შორის სამეზობლოში, და რაც შეიძლება მალე მომხდარიყო უკან გახსნა. პირველი ეპიდემიოლოგიური სიტუაცია არის კონტროლი, კონტროლირებადი, ჯანდაცვის სისტემა კოლაფსის მდგომარეობაში არ შევარდნილა და უპასუხა ყველა გამოწვევებს და როდესაც დაგჭირდა გახსნა და თქვით, რომ იცით 16 თუ 6 ივნისს ყველაფერი გაიხსნება, აგერ არის ბატონო 15 ივნისი და ყველაფერი გახსნილია. ვიცი არ გიყვარს ამ თემაზე მაინც და მაინც საუბარი, მაგრამ მაინც უნდა გკითხო, რადგან ცხელ თემებზე ვსაუბრობ. კი ბატონო. რა სიტყვი არის კურსზე და ეროვნული ბანკის პოლიტიკაზე? ხო, რთული რთული თემაა. ეხლა ამიტომ გკითხე. ლარის კურსი, შევეცდები რომ ვიყო მოკლე. ლარის კურსი არის ყველაზე კარგი ინდიკატორი იმისა, რა ხდება ქვეყნის ეკონომიკაში. თუ ეხა შენ მეტყვი იმას, რომ იყო 3.50 ზედაც ავარდა და ეხა ქვემოთ ჩამოვიდა, ესე იგი ქვეყანაში უკეთესი მდგომარეობა არის. მე გეტყვი, რომ უკეთესი მდგომარეობა არ არის, მაგრამ ეს ლარის კურსი განპირობებულია რიგი ფაქტორებით, რომელი ფაქტორებით ძირითადად უკავშირდება ჩვენს ქვეყნის მიერ საგარეო დახმარების მიღებას, რამაც საშუალება მისცა ქვეყანას, რომ კონდეს აუცილებელი სავალუტო რეზერვები და რესურსები, რომელიც მას გააჩნია. ჩვენს ქვეყანას აქ რამდენიმე, ასე ვთქვათ, ლარის კურსიდან გამომდინარე, თუ ქვეყნის ეკონომიკაზე გადავდივართ, რამდენიმე მნიშვნელოვანი პრობლემაა რა. და ფაქტი საკითხია, ჩვენ ვართ მცირე და მოდი ვაღიაროთ ღარიბი ეკონომიკის მქონე ქვეყანა. ეს სისტემური ხასიათის პრობლემაა რა. და ამიტომ არის ეკონომიკური ზრდა ჩვენთვის აუცილებელი, გადამწყვეტი. ანუ რომ ითხრა რა არის შენი მიზანი? ჩემი მიზანი არის ეკონომიკური ზრდა დავამთავრეთ. ანუ ყველანაირი სხვა ღონისძიება უნდა ექვემდებარებოდეს ამ ერთ მიზანს, რომ მივახციოთ ეკონომიკურ ზრდას. ნუ იქ ჩაშლა ამერ ინკლუზიური ზრდა, რომ რეგიონები უნდა იყოს და რაღაცა გავიგე, მაგრამ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მეორე პრობლემა ჩვენ რაც გვაქვს, ეს არის სტრუქტურული პრობლემა რა. სტრუქტურული პრობლემა მნიშვნელოვანს იმას, რომ ერთ დარგს, ერთ პროექტს შეუძლია ქვეყანაში პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოცულობა აწიოს, ან დაწიოს, შეამციროს, გაზარდოს. ჩვენ ექსპორტზე და იმპორტზე დამოკიდებულების თვალსაზრისით, ხო, სამწუხაროდ ისე მოხდა, რომ რაღაც აი მანქანებით ხორბლის შემოტანასთან დაკავშირებით რო იყო პრობლემა, ხო, რუსეთთან შემოტანასთან დაკავშირებით. მე ჩვენი დღეს დაუთმეთ, იმიტომ რომ იყო პროტესტი, გავიგე, მაგრამ ერთჩვენი დღეს მე ადგედა რუსეთმა ფასები აწია და პრაქტიკულად იქ რაღაცა ჩარევა რო არ მომხდარიყო, ძალიან სერიოზული, შეიძლება ძალიან სერიოზული პრობლემების წინაშე დავდგარი. ანუ გვაქვს სტრუქტურული პრობლემებიც რა, რომელიც ასევე გადასაწყვეტია რა. ეკონომიკის სტრუქტურის ცვლილებას ელი თქვათ, აი ამ მაგალითებიდან გამომდინარე, სხვანაირად არ გამოვა, შინაარსობრივად არ გამოვა.
Camige, anu, tu schwanerat, schwanerat, ce rom am avut troițirea unei șemovi, schwanot, ahalisat armoibi, unde cauzardot FTI, unde șeuhunat isrom, concurent unari, ani producte, unde șeuhunat de la. Tu e structura slăbevi, argan horțil, da, arțara peri argamova. Argamova, ubraut. Kide erti mișnolo în nazili. Da, modi, ai, mei armi de rupi, da, pe rișe pe sebe, ga, oge, tu institut, evi, sakmienu, visna. Mesame, instituțiuri problema se cucra. Eha lari, romeli ce închideu jubeși. Ia țăria imas. Imas a țăria sa cartulul, se runul, banchis, bileti. Egriar, ari? Da, Andros, nu ahe, da, Andros, e runul, banc, am odis, am eu nevoie, ici, ok, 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 mara, ce mi-a ori să ajunau eu, inflația. Da, ești visi să ajunau eu. Arceni, dar ce mi, ho, ara, urime si magram. Ami amito ambo pro tan mere tan mishelo rosa laparakobde ditkhans ertslis sinas ambovdit ro itsine kursi ara mishelovani kursi ara mishelovani upro mishelovani ari inflatsia igo pasukhi magram chven mashinas ambovdit ro tu kursi gakhta inflatsiis gamomtsvevi mere sadmidivart ekha unda sheva motsvo Ebe ore khelmoceras khu ara larze finansta ministri. Ara khelmoceras khu ara, kho. Kho, mindoda ro mains menakha, adre iqo khome. Ebe dono. Finansta ministrebs ro laparaki argi qors rogorc qopil finansta ministri. Ara laparaki ara kritika ar miqos da ar vakritikeb. Imito ro chem khridan arsuri ikneba. Kai ar gaakritiko, magram laris natsilshi finansta ministro da lenuli banki rogor da mushaobtes. Kholod da kholod chetakhmebulad. Es ar ari aso vtkvat patara mishiko Abașul meu s-a scăpat ca să-l sarcineze, a nertit jos, a nertit. Ara, aman, orive, unde izrunos, imezero, lare, e stabilul. Ice, ce aș fi la paragon, excursii, excurs, curs, are acnișul. Tavare, e cursii, e stabilul. Stabilul, bă, s-a acționat, a didim nișul. Ce aș fi la paragon, ice, cursii, roițule, bă, e ștant caus, mod de ritim, arte, e uchit, hone, da, ghisa. Ștant caus, masrakuia, șoc, scau, e ghida, ghida, tonu, ștant caus. E cam mai interesant, cursii, roi, da, zemot. Cum? Zemot asula nișnau si imas, ro importma unde kaacheros shemotana. Gazulebulia, ho? Kaachera. Am shetkhve sheni ekonomika rogori unda. Shenma ekonomika mesuna chaanatslus. Anu sheni ekonomika elastiuri unda iqos. Da kargia mistvis kursi satseva kargia, imtoro import sacherebs da shen amdros anatsule famas da midikhar. Ekha me kitkhos gisvem, chaanatsla? Ver chaanatsla. Ima ro ver chaanatsla, amokhta. Mokhta isro motkhovni shoki tsa, anu miçodeba ver gaaketa. Miçodebi shoki mokhta, vighatsa ragatsa ver iqida, gadalagda pasebi, da rogorci pasebi gadalagda importiuroma gaagzela shemotana, romot bilet upro makhali magali kursit. Anam dros visesxet, anu vighatsas gamovartvit an ragatsa gadalagda. Chven ver vatsarmoet, ima shemoitana da me amas vambop ro Rusa kursi იცვლება და ფუჭდება, მოდი ესე ვთქვათ, ხო, შენი ეკონომიკისთვის ეს ერთი შეხედვით კარგი უნდა იყოს და კარგია. იმიტომ რომ ამითი, აი, ამ დროს შენ შთან თქავ. მაგრამ ეკონომიკა მოყვება? თუ ვერ მოყვება, მაშინ უფრო მეტ ვარ სხვა ვაგროვებთ. კიდე რამდენი რამე მინდა გითხო, მაგრამ არა უშვებს, მე და გადაპარაკები ამ თემაზე. ერთი რომ ჩვენი დრო იწურება ყველაზე მთავარი ნაწილი ეს არის, ესე იგი და რამდენი ხნისთვის დამპატიჟე მარტო მეტი არა? აბა რა. ესე ცოტა დროს მაძლევ. კარგია. უბრალოდ არ მაინტერესებდა რომ როგორ წარმოებელმა ჩაის გაყიდვებზე როგორი მოქმედა ამ ყველაფერმა მაინც. არა, სხვა შეუშვებია იმპორტიორ წარმოებელმა. ხო, აი ექსპორტიორ მაგრამ. მოდი ხა, ძალიან საინტერესო რაღაცაა. Rogori mokveda da araperi importmaatsia pasebe. Mega reklamashi arts amitu. Importmaatsia pasebe. Arts vitqi sakhels da imas da ase ro archegetuna. Importmaatsia pasebe, momentaluratatsia pasebe. Kho, rats ertis kho sheleva chvents kargi iqos, mara meores khriu. Tuki me seskhi mak dollarshi. Es erti. Meore, shesaputi masalebi, shesaputi. Kho, imito rom trud ver movakherxet gadaqvana. Ეს არ არის ერთი სახლის ასაშენებელი წესი რა. ეს არის ერთი სახლის სახლის ასაშენებელი ის არ არის რა ქვია ეს ცოტა უფრო დიდია და ამიტომ მისი გადაყვანა საკმარისად თურია. იქნება ხო? ხო. არა რატო რა ქვია შენ ეხა თავიდან ბოლომდე ისეთი ფერმერი გახდი რომ საერთოდ ვალუტა აღარაფერში აღარ გჭირდება. კარტოფილი მოგხავს, პამიდორი მოგხავს, მალე გააფართოვებ ეხლა ამას და შეგვიძლია ექსპორტზეც გაიტაროს, სავალუტო შემოსავალი კონდეს. ექსპორტის თანასწორობას ვახდები. ხო და აი მოდი მოკლედ რამე და გითხრაო. გაიზარდა ანუ ამითი ჩემი
ჩემი ყოველდღიური ქეშის გასავლები გაიზარდა, ხო, რომ ვალუტის მომსახურება. Amis gada practiculat artserti shesaputi masala sakartvelos shamzadeba. Qolopeni una shemovidan. Anu gazdeli kursis pirovetshi isits shemosatani mak. Da anu kharje mezrdeba. Shesavamisat ekha imat maropasebiatsis kargia, imitoro me amit khelpekhi gamexna ro shedarobit upro iafat ari kartuli produkti, magra meores khriyo chemi kharjebits gazrdilia da adre tu gvian kartuli tsarmoeblebi miqvebian imas ro ფასები გაზარდონ და ფასების და მერე მოთხოვნის შემცირებას იწვევს ხოლმე. ამიტომ კი ბატონო, კიდე რაღაცებზე მინდა მე გეკამათო, მაგრამ არ გამომიყენო. მე ესე გავაკეთოთ, რომ დღევანდელი ცხელი თემები დავასრულოთ და აქვე ფრონტლაინ კლუბის ეზოში ჩვენ შეგვიძლია გავაგზავნოთ საუბარი, ასე ვთქვათ, დანარჩენ თემებზე. Radio Jipa 94.9.